მადლობა იმისთვის რომ მოხვედით. შეგახსენებთ რომ დისკუსია ორგანიზებულია ფრონტლაინ ჯორჯია კლუბის და ჟურნალ ლიბერალის მიერ გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით. პროექტი ხორციელდება ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ადამიანის უფლებები ყველასთვის ფარგლებში. და უცბათვე წარმოგიდგენთ ჩვენ დღევანდელ სტუმრებს, ბატონი იაგო კატკატიშვილი, სოციოლოგი, ქალბატონი ლია ტაბატაძე, ქალბატონი ლია წარმოადგენს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა და მშობელთა ორგანიზაციის ქსელს მოძრაობა ცვლილებებისთვის. ქალბატონი თამუნა იარაჯული, ქალბატონი თამუნა წარმოადგენს საერთაშორისო დემოკრატიულ ცენტრს და ქალბატონი ანა არგანაშვილი, ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის. აქვე ჩვენი დღევანდელი დისკუსიის თემა რამდენად არიან დაცული ბავშვები შეზღუდული შესაძლებლობით სტიგმისა და დისკრიმინაციისაგან საზოგადოებრივი ცხოვრების სხვადასხვა სფეროში. ბატონო იაგო, თქვენ შესწავლილი გაქვთ ეს საკითხი და ამიტომ პირველი კითხვა თქვენთან მაქვს. შეგიძლიათ რომ აღწეროთ სიტუაცია, რანაირია ეს სტიგმა, რა მასშტაბები აქვს დისკრიმინაციას, რა დგას ამის უკან? როლის ძალიან დიდი მოდიში დაგენებისთვის უნდა გათვალო ადამიანმა, რომ ესეთი საცობებია ქალაქში და შესაბამისად მოიქცე და მე ასე არ მოვიქცე უკაცრავად ამისთვის. და რასაკვირველია დიდი მადლობა კომპანიის გუნდს და ლიბერალს ამ დისკუსიის ორგანიზატორებს და რა თქმა უნდა დიდი მადლობა გაეროს ბავშვთა ფონდს. ისწავლე მოგესა შესაძლებლობა მეც და ჩვენს ორგანიზაციასაც გაგვახორციელებინა 2016 წელს კვლევა. მაშინ სულ ახალი კვლევა. და კვლევა ეხებოდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების სტიგმატიზაციას. რამდენად სტიგმატიზირებული არიან საქართველოს საზოგადოებაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები. რაშინ არის ის არის სტიგმა, რა არის სტიგმის გამოწვევები, მიზეზები, რა არის სოციალური ველებით ინსტიტუტები, რომლებიც განსაკუთრებით წაახალისებს ბავშვების სტიგმატიზაციას და ასე შემდეგ. მე მოვახსენებ ეს ამბების ციკლის შედეგებს, რამდენი მეთოდოლოგიის შესახებ და სხვა სამოწავეdes ჩემ პრეზენტაციის რეჟიმში თუ კითხვა-პასუხის. ესე შევთანხმდეთ, რომ პირველი ნაწილი იყო პრეზენტაციები. რამდენი წუთი მაქვს? დაახლოებით 10 წუთი გონი საკითხი. მე აუცილებლად კითხვებისთვის ვქნებათ და შევაჭრებთ. კი ბატონო. მოკლედ ორი სიტყვას გეტყვით კვლევის მეთოდოლოგიის შესახებ. ეს კვლევა განხორციელდა თვისებრივი კვლევის ფარგლებში გამოყენებული იქნა თვისებრივი კვლევის ისეთ მეთოდები, როგორც არის ჯგუფური დისკუსიები, ფოკუს ჯგუფები და ჩაღრმავებული ინტერვიუები. მაშინ კვლევის მიზანი იყო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა მიმართ ქართულ საზოგადოებაში არსებული სტიგმების და მათი გამოწვევი მიზეზების იდენტიფიკაცია. ჩატარდა 3 ექსპერტული ინტერვიუ და 15 ფოკუს ჯგუფი ჩატარდა სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებთან, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებთან, სხვადასხვა მათთან ვისაც დისკუსიაში ჩაბმა აზრის გამოთქმა და კომუნიკაციის უნარჩვევები განვითარებული ჰქონდა, ასევე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების მშობლებთან, პედაგოგებთან, საზოგადოების წარმომადგენლებთან, სხვადასხვა პროფესიის მქონე ადამიანებთან და ასე შემდეგ. დავიწყოთ პირველი საკითხი, მე საინტერესო რა სტიგმებია გავრცელებული საქართველოში ბავშვთა მიმართ. გამოაჩვენა, რომ საკმაოდ ბევრია იმ სტიგმათა ჩამონათვალი, რომელიც ამ კატეგორიის ბავშვებს მიეწერება. რომ ჩამოგიწვით ამ სტიგმებს და შემდეგ ვისაუბროთ მათ გამოწვევ კახავებზე, მათ გამოწვევ მიზეზებზე და იმ სოციალურ ინსტიტუტებზე, რომლებიც ამ ტიპის დამოკიდებულებას, ამ ტიპის სტიგმებს წაახალისებს. შეშინო ბავშვს შემოკლებით ვიტყვი ასე. შეშინო ბავშვს არ შეუძლია საზოგადოებისთვის სასარგებლო საქმეების კეთება. შეშინო ბავშვი საშიშია სხვა ბავშვებისთვის
შეუძლია სხვა ბავშვებისთვის პირველი ფიზიკური ზიანის პროცედურის სტიგმა. შეშემო ბავშვთან თანაარსებობა, თანაცხოვრება სხვა ეგრეთ ჩვეულებრივი ბავშვების განვითარებას აფერხებს. შეზღუდული შესაძლებლობები გადამდებია, განსაკუთრებით ჩოგის მომგვრელი სტიგმა, რომელიც არსებობს განსაკუთრებით ჯგუფებში, არჩევის პროფესიულ ჯგუფებში, ისეთი როცა შოგის მომგვრელი ინფორმაცია იყო ჩვენთვის, მაშინ გადამდებია და ამდენად კომუნიკაცია ბავშვთან თავიდან უნდა იქნეს აცილებული. შეშემო ბავშვს არ შეუძლია საკუთარი თავის მოვლა. შემდეგ შეშემო ბავშვს არ შეუძლია გადაწყვეტილების დამოუკიდებლად მიღება. შეშემო ბავშვები შეიძლება იყვნენ მხოლოდ სარგებლის მიმღებნი სახელმწიფოსგან, მათ მხოლოდ უნდა მოუვალო, ან მათ მხოლოდ უნდა იზრომო, ან ისინი არ მხოლოდ ზრუნვის სუბიექტები და თავად არ შეუძლიათ იყვნენ ზრუნველები სხვისთვის, ან სოციალური სიკეთეების შემქმნელი სხვისთვის. შეშემო ბავშვს არ შეუძლია სწავლა ეცადინეობაში, გამოსად ბავშვი სკოლაში არ უნდა დადიოდეს, თამაშობრივი შესაძლებლობები აქვს. შეშემო ბავშვს არ სჭირდება საჯარო სივრცეში დამოუკიდებლად გადაადგილება, ეს უკვე არ არის ფუნქცია, რაც მან უნდა შეასრულოს. შეშემო ბავშვი ძალიან დაბალ სოციალურ ფენას მიეკუთვნება და გაჯერებული ოჯახის წევრია. ეკონომიკური პარამეტრით განსაზღვრული სტიგმა. შეშემო პირს, მათ შორის ბავშვს, სრულწლოვანი მიღწევის შემდეგ არ შეუძლია და არ უნდა ერთად არ შეუძლია და არ უნდა მართოს მანქანა. შეშემო ბავშვი მისი მშობლების წინაპრების მიერ ჩადენილი ცოდვის პროდუქტია, როგორც სასჯელი. ეს იყო მორწმუნეთა გარკვეული ჯგუფის მორწმუნეთა წოდეს, მორწმუნეთ თავის მიიჩნევთან. გარკვეული ჯგუფის მიერ გამჟღავნებული სტიგმა. შეზღუდული შესაძლებლობები გენეტიკური მოცემულობაა. იგი გენეტიკური მოცემულობა, რომელიც თაობათა წვაში მეორდება. ანუ თუ ყავს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვი, ეს ნიშნავს, რომ ის აუცილებლად გაიმეორებს თავის თავს გენერაციაში. და აი კიდევ ერთი განსხვავებული სტიგმა, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი არის უშინო ბავშვი. ის არ არის, ის არ აღმოაჩენს სოციალიზმის თუ ესთეტიკური გარეგნობის კრიტერიუმებს და ასე შემდეგ. მე ჩამოთვალე ყველაზე უფრო მეტად გავრცელებული სტიგმები, რაც საზოგადოებაში არსებობს და არ ეხება. ხო, სამწუხარო რა თქმა უნდა ეს რაც არის, მაგრამ ფაქტია ამის ვერ გავალთ. ეხლა რასაკვირველია ეს სტიგმები რამდენად თითოეული ამ სტიგმის გავრცელების მასშტაბი და მათი წონადობა, მათი სოციალური წონადობა, თვისებრივი კვლევით ეს არ იზომება, ეს არის რაოდენობრივი კვლევის ფუნქცია, ჩვენ არ ჩავიტარებია რაოდენობრივი კვლევა, ამდენად მე არ შემიძლია გითხრათ, რომ მასშტაბურია თითოეული, ამდენ გავრცელებულია ის და არის სწორედ თითოეული მათგანი მეინსტრიმი, ეს კიდევ რაღაც სხვა საკითხია. მაშინ ამდენად მეინსტრიმულია თითოეული სტიგმა. მაგრამ ის, რომ ამ ტიპის სტიგმები არსებობს და ისინი განსაზღვრულ ტენდენციას გამოხატავს, ეს ხარად შეეხება განწყობებს, ამ დამოკიდებულებებს, რაც არსებობს სტიგმატიზაციასთან მიმართებით ქართულ საზოგადოებაში. ამ ძირითადად სამი განწყობა გამოიკეთა. პირველ ყველაზე გავრცელებული განწყობა ეს არის ნეგატიური დამოკიდებულება, ნეგატიური განწყობა. ან გაუცხოება, რაც უმეტესად ბავშვების მიმართ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მიმართ აგრესიულ ქმედებაში ვლინდება, მაშინ ეს ერთი ხაზია. მეორე არის განმეორებული ხაზი, ეს არის შეცოდება, ან სიბრალული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მიმართ, რომ მაშინ ისინი ღმერთმა უნება მოაწყოს ადამიანმა დააჩაგრა, ისინი მხოლოდ სიბრალულს იწვევენ. მესამე დამოკიდებულება ეს არის ეგრეთ წოდებული პოზიტიური დისკრიმინაცია, რაც ასეთ ბავშვებს მიმართ გადამეტებულ ზრუნვას გამოიხატება, ესეც აშკარად გამოიხატება განწყობებისა და აქტივობების
ფარგლებში. ხა რაც შეეხება იმ ძირითად სოციალურ ინსტიტუტებს, სადაც სოციალურ ველებს, სადაც ბავშვთა სტიგმატიზაცია ხდება, გამოიყოფა 4 სოციალური ინსტიტუტი, 4 სოციალური ველები, რომელიც მასწავლებლებს წაახალისებს ბავშვთა სტიგმატიზაციას. ეს არის პირველ რიგში საგანმანათლებლო დაწესებულებები, სკოლები და საბავშვო ბაღები. შემდეგ სამედიცინო დაწესებულებები, ეს არის სტიგმატიზაციის ერთ-ერთი ველი, ოჯახი ხდება სტიგმატის წარმოება, ან გვაწარმოება. და მიღებაც და გვაწარმოება, ამ დავახსენე სიტყვა გვაწარმოება, იღებ და შემდეგ ამის რეპროდუცირებას ახდენ. და რა თქმა უნდა საჯარო სივრცეს, საზოგადოებრივი სივრცე ეს დაახლოებით ერთ-ერთი გავრცელებული ველი სტიგმატიზაციის. ეხლა აი თითოეულ ინსტიტუტში, რომელიც მე ჩამოვთვალე, რა არის წამყვანი ტრენდები სტიგმატიზაციის, ну სკოლებში წამყვანია პოზიტიური დისკრიმინაცია, შეიძლება ასე ვთქვათ. სკოლებში ძირითადად არის ესეთი დამოკიდებულება, რომ ეს არის უნარო, საერთოდ ბავშვი, რომელიც მას ახალისა დაუწერო ნიშანი მაღალი, იმ შემთხვევაშიც, როდესაც არ მოსთხოვო, ჩააგანო რაღაცა სასარგებლო პირობებში, მას ყოველთვის მოეფერო, ასე ვთქვათ, მის წინაშე იტირო, სხვაც ატირო და ასე შემდეგ. ანუ არის ეს დამოკიდებულება აქვს. მეტად მზრუნველი უნდა ყოფილიყო ბავშვის. გადამეტებულად მზრუნველი უნდა იყო. რაც შეეხება სამედიცინო დაწესებულებებს, აქ სტიგმატიზაცია ძირითადად უკავშირდება ასეთი ბავშვების, როგორც პაციენტების მიმართ თავის არიდების და მომსახურების დაწერის შიშსაც კი შეგვიძლია ვთქვათ. ეს რაზეულია მოწვეულია, ამაზე შემდგომ მოგახსენებთ, გამოწვეულია სამედიცინო პერსონალის დაბალი კომპეტენციით შეზღუდული შესაძლებლობების მომხდარებში, მათ არ აქვს უბრალოდ კომპეტენცია, როგორ უმკურნალო და რა სამედიცინო მიდგომები უნდა არსებობდეს ამ ბავშვებში. ექიმები შეძლების დაგვარად ყოველ შემთხვევაში ცხადია შეუძლებელი, მაგრამ შეძლების დაგვარად ცდილობენ თავი აარიგონ ასეთ ბავშვების მომსახურებას და ის ყოველთვის გადააბარონ სხვას, გადააბარონ სხვას. მათი შინიათ, რომ რაღაც სიტულებებს შეიძლება გამოიწვიოს სამედიცინო ჩარევა, რომელიც საბოლოო ჯამში მათ დაბრალდება და მათ უნდა თვითის პასუხისმგებლობის როგორც თვითის თავიდან. ეს ძალიან სასწრაფო ეტაპი, როდესაც მშობლებთან ხდება შეხება რა და სტიგმის გადაცემა ხდება სამედიცინო პერსონალთან მშობლებისთვის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი წყაროა. ოჯახში სტიგმატიზაციის შეცვლის ეს არის ექიმებიდან წამოსული წყარო. რაც შეეხება ოჯახებს, აი ოჯახში სტიგმატიზაცია ძირითადად გამოიხატება იმით, რომ ოჯახის წევრებს, ოჯახების რომელსაც შეშენ ბავშვობა ამ ოჯახების წევრებს აქვთ ამ ბავშვთან მიმართ მიღწევის დაბალი მოლოდინების ის რომ ბავშვი მიაღწიოს ამ თვალსაზრისით მათ აქვს საკმაოდ დაბალი მოლოდინები, რადგან მიაჩნიათ, რომ შეზღუდული შესაძლებლობების გამო ეს ბავშვები გარკვეული ცოდნის ან ნარჩევების ათვისებას ან გარკვეულ საქმიანობას ოჯახში ოჯახის გარეთ ვერ მოახერხებიან. ეს არის თუ შეიძლება სრულიად დისკრიმინაციული დამოკიდებულება საკუთარი ბავშვის შესაძლებლობების, ამ შესაძლებლობების მოდიფიკაციის, ამ შესაძლებლობების განვითარების მიმართ ძირითადად დამოკიდებულება გასაგებია ასეთი ბავშვისგან განსაკუთრებულ შედეგებს არ უნდა ეღოთ. ჩვეულებრივი ბავშვისთვის დამახასიათებელ შედეგებს არ უნდა ეღოთ. მაშინ ამას დავაკვირდით ასევე მიღწევის დაბალი გარკვეული პროდუქტის მიღწევის დაბალი მოლოდინები. რაც შეეხება სტიგმატიზაციის მიზეზებს, ეს მიზეზები შეიძლება დააკვირდეთ სამ ძირითად ფაქტორად. ეს გახლავთ ინსტიტუციური ფაქტორები, კულტურული ფაქტორები და სოციალური ფაქტორები. მოკლედ სტიგმატიზაციის ინსტიტუციური ფაქტორების ან ინსტიტუციური მიზეზების შესახებ გასაკვირველია ეს არის ინსტიტუციური თვალსაზრისით, ეს არის საბჭოთა სეგრეგაციული პოლიტიკის ინერცია, მოგეხსენებათ, რომ საბჭოთა დროს ეს ადამიანები ბავშვები ან დიდებიანად ჩათვლით განხილული იყო პრინციპში დევიანტურ ჯგუფად
ხდებოდა მათი კონსერვაცია, მათი მოთავსება სპეციალურ დაწესებულებებში და აღქმა ბავშვის მიმართ, შენ ბავშვის მიმართ იყო ასეთი, ისინი უნდა ჩამოშორდეს ოჯახს, რადგან შორდეს ხელი არ შეუშალოს საბჭოთა კეთილდღეობის მშენებლობასა და აღშენებლებაში. საზოგადოებისთვის სიკეთის შექმნა შესაძლებელი. ეს ჯგუფი იყო მთლიანად გარიყული, გადამალული, კორექტული სიტყვა, გადაგდებული უნდა მეტყვი, გადამალული და პრინციპში ამ სოციალიზაციის პროცესში ეს ჯგუფი არ იყო ჩართული როგორც ერთ-ერთი აქტორი. მეორე ინსტიტუციური ფაქტორი ეს არის უკვე პროფესიული ჯგუფები, საფეხბურთო ჯგუფის პარლამენტსები და პირველად ჯანდაცვის ექიმები არაადეკვატური ცოდნა შეზღუდული შესახებ და შეზღუდული შესაძლებლობების მართვის დაბალი კვალიფიკაცია. ეს რასაკვირველია არის ინსტიტუციური ფაქტორი, იმიტომ რომ ესეთი ინსტიტუტები, სკოლა და ჯანდაცვის დაწესებულებები არ საკუთარ თავში არ გულისხმობს სწორედ აი ამ ტიპის უნარჩვევების განვითარებას. სკოლა არ არის სივრცე, სადაც მასწავლებელს ან სამედიცინო დაწესებულება არ არის სივრცე, სადაც მასწავლებელს ან ექიმს შეიძლება ამ უნარების ათვისება და გამოვლენა. შემდეგ რასაკვირველია ინსტიტუციური მიზეზებს მიეკუთვნება ქვეყანაში სოციალური სერვისების სიმწირე იმ ოჯახებისთვის, სადაც ბავშვები ცხოვრობენ. ესეც დაჩქარა. ასევე სკოლებში სპეციალური სასწავლო პროგრამები და სპეციალური პედაგოგების ნაკლებობა, პედაგოგების კვალიფიკაციის დაბალი ხარისხი გახდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტიტუციური ფაქტორი. ახლა მოგვეხსენებათ, რომ ინგლისური განათლება საქართველოში არსებობს, საპილოტო ეტაპიდან მან გადაინაცვლა ყველა სკოლაში. ფორმალურად და კანონმდებლობის დონეზე ეს ინგლისური განათლების ინსტიტუტი არსებობს, სკოლას არ აქვს უფლება უარი უთხრას ბავშვს ინტეგრირებაზე, მაგრამ ეს არის მეტწილად ისეთი გამოშიგნული ფორმალობა, რომელსაც შესაბამისი სერვისები ცხადია არ ახლავს. სპეცპედაგოგებს, როგორც წესი, არის კვალიფიკაცია, სასწავლო პროგრამები ან სკოლას არ აქვს საკმარისი რაოდენობით, სასწავლო პროგრამები არ არის მოდიფიცირებული და მორგებული, ასე ვთქვათ, ცალკეული უნარშეზღუდულობის შესაბამისად და ასე შემდეგ. ამაზე ჩვენ სხვა კვლევებიც გვაქვს ჩატარებული სხვა ჩვენში და ინგლისური განათლების ხარისხებზე ბევრი შემიძლია ელაპარაკოს გაჩნდება სიამოვნებას. რასაკვირველია ერთ-ერთი ინსტიტუციური ფაქტორი ეს არის მოწყობილი ინფრასტრუქტურა საჯარო სივრცეში თუ ინსტიტუციური დაწესებულებებში ჯერ კიდევ პრობლემაა, ახლა თვალსაზრისით გაფორმებული ბიუჯეტი არ გადადგმული, მაგრამ ეს ცოტა კვლავ ჩვენ ვხედავთ შეზღუდული შეძლებლობების კონექტირებს საჯარო სივრცეში, ქუჩებში, დაწესებულებებში და ასე შემდეგ. მათი ადგილი არის სახლი, როგორც ციხის ალტერნატივა. რაც შეეხება სტიგმატიზაციის კულტურულ მიზეზებს, აქ აი პირველ რიგში უნდა დავასახელოთ ალბათ საქართველოში არსებული აღზრდის კულტურა, რომელიც უფრო მეტად ორიენტირებულია შეზღუდვებზე, ვიდრე ახალი შესაძლებლობების აღმოჩენაზე. მაშინ ბავშვს პირველ რიგში მას ვასწავლით რა არ უნდა გააკეთოს და რა იმას ვისი გაკეთება შეუძლია მას. მაშინ აი შეზღუდვებზე აგებული აღზრდის კულტურა გახლავთ სტიგმატიზაციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კულტურული ფაქტორი. ასევე კულტურულ მიზეზებს შეგვიძლია შევიყვანოთ ბავშვების მშობელთა გარკვეული ნაწილის მიდგომა, რომლის თანახმადაც ასეთი შვილი მხოლოდ ვილაპარაკი ამის თავად გავდეორებ, ასეთი შვილი მხოლოდ მოვლის ან ზრუნვის ობიექტია, რომელსაც გადაწყვეტილების დამოუკიდებლად მიიღება და არათუ სხვაზე არ საკუთარ თავზე ზრუნვაც არ შეუძლია. ასეთი მიდგომის გამო ბავშვი მშობელზე და ძირითადად დედაზე დამოკიდებული ბევრად უფრო დიდ ხანს არის, ვიდრე ამის საჭიროება.
და შესაბამისად ბავშვები ხდებიან ასოციალურნი და მათი არსებობა მხოლოდ სხვაზეა, მხოლოდ სხვებზეა დამოკიდებული. ასევე გასაკვირველია კულტურულ მიზეზს მიეკუთვნება შიშინ ბავშვთან გაუცხოება, რომელსაც ასაზრდებს არაადეკვატური წარმოდგენები იმის შესახებ, რომ შიშინ ბავშვთან ურთიერთობა საშიშია და შეზღუდული გადამდებია. ეს ალბათ მე სტიგმატთან დაკავშირებით მოვახსენებ. რაც შეეხება სტიგმატიზაციის სოციალურ მიზეზებს, აქ გასაკვირველია უნდა აღნიშნოთ შიშინ ბავშვთა საკითხების და პრობლემების შესახებ საზოგადოების დაბალი ცნობიერება, ინფორმირებულობის დაბალი, როგორც შიშინ ბავშვების ოჯახის წევრებში, ისე იგი მოქალაქეებში და შიშინ ბავშვების ცხოვრების წესის არასწორი ინტერპრეტაცია, მოქალაქეების ნაწილი შიშინ ბავშვებს ეკურებს შიშით, მათ გონიათ, რომ ისინი უნართავია, ამის გამო იმხრობიან, რომ ასეთ ბავშვი სოციალურ აქტივობებში ნაკლებად იყოს ჩართული და მუდმივად იყოს მოქცეული გარკვეულ შეხედულებში, გარკვეულ ჩარჩოში, მას თავისუფალი აქტივობის შესაძლებლობა უნდა იმეცეს. ეს არის მოკლედ მგონი გადავაჭრებთ დროს, მაგრამ ეს არის მოკლედ ის რაც მეგობრებია. ძალიან დიდი მადლობა. პოზიტიური დისკრიმინაცია არის ახალი რამ, რაც გაჩნდა საბჭოთა კავშირის შემდგომ პერიოდში თუ მანამდეც იყო. საბჭოთა კავშირის დროსაც იყო ალბათ, მაგრამ განსაკუთრებით იმადა, მოკლედ რომ წამოვიდა ეს პოლიტიკა თუ ეს იდეოლოგია, ეს ბავშვები არ მაგავებოთ ამ მივიღოთ, როდესაც ეს გაიგო ფილოსოფიის მეორე მოაქცია უფლისების მეორე პოლის. ისინი იმდენად საწოდავები არიან, რომ მხოლოდ გადამეტებულ ზრუნვას საჭიროებდა. ეს მეფერო ხო ეს იგი, მაგრამ განსაკუთრებულ სასათბირო პირობები უნდა მათ არ უნდა შეხედო როგორც ადამიანებს ჩვეულებრივ ბავშვებს, რომლებიც ჩვეულებრივ მიდგომებს საჭიროებდა. მათ უნდა გაუწიოს შეღავათი ყველაფერში. თან ისეთი უპირობო შეღავათი ჭირდება, აქვს მოთხოვნება, არ აქვს მოთხოვნება, ხო შეღავათი გასაკურველი შეიძლება გაუწიოს შიშინ ბავშვებს, თუმცა მათი შესაძლებლობების ადეკვატური შეფასების საფუძველზე. ხო და ეს არის ასე ვთქვათ უპირობო შეღავათის გაწევის ველი შეიძლება ასე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო. ქაუტონოლია და ქაუტონ თავშეჭო. ალბათ ის რაც ბატონმა იაგომ ისაუბრა, იქიდან ბევრი რამე ძალიან ჩვეულებრივი და ნაცნობი არის თქვენთვის. თქვენ როგორც დედები, რომლებიც იბრძვით საკუთარი შვილების და სხვისი შვილების უფლებებისთვის, ძალიან საინტერესოა თქვენ როგორ ხედავთ ამ პრობლემას, თქვენ როგორ გეხებათ. პირველი ბრძოლა ზუსტად აქედან დაიწყო სამედიცინო პერსონალთან, მათ მიდგომებთან, რომ იყო ამ ბავშვის გამოკვლევაზე და უიდაუნის სინდრომი აქვს და ეგრევე იცვლება თქვა შინაარსი და ვერ ხვდებიან როგორ ჩახედონ ყურში, თვალში თუ ასე შემდეგ, ხო? მე ნელ-ნელა იზრდება ბავშვი, უიტაში და უკრა. რაღაც ისეთ იმებს აწყდება სულ რა. და ანუ ჩემი პროტესტი ზუსტად ამ სტიგმებმა გამოიწვია სამედიცინო პერსონალიდან წამოსული, დამძიმებული მდგომარეობა და მას მერე მოვედი დღემდე, ხა 6 წლის არის ჩემი გოგო. და ჩავედი ამ ფერხულში სტიგმასთან ბრძოლის ზუსტად და ძალიან ბევრი რამ გავაკეთეთ ამ წლების მანძილზე მე და არაერთმა მშობელმა და მშობლებმაც ეს ერთმანეთი ვიპოვეთ რაღაცნაირად არ ვიცი სოციალური ქსელების დახმარებით და ერთმანეთს ვაძლიერებთ და ვაწვდით ინფორმაციას და ისე ჩვენ დავიწყეთ ამაზე მუშაობა, რომ სამედიცინო პერსონალს ჰქონდეს ინფორმაცია, რომლის ასაკში რა პრობლემა უნდა ჩაატაროს, გავაკეთეთ გაიდლაინი, ძლიერ დავამტკიცებინეთ ჯანდაცვის სამინისტროს, იმიტომ რომ როგორც მშობელთა ორგანიზაცია არასერიოზულად არ გვიქვა. სანამ არ ჩავთეთ მთელი სამედიცინო ხალხი თავისი დასკვნებით, რომ ეს ესეა და ნამდვილია ეს და კვლევებზე დაფუძნებულია და ამერიკულ პედიატრიკის ბოლო გამოცემის საფუძველზე გაკეთებული, მანამ ვერ დავაჭერეთ და მოკლედ ესე დაამტკიცეს ეს ჩვენი გაიდლაინი პროტოკოლად და დღეს იმაზე გვიწევს ბრძოლა, რომ ეს გამზადებული პროტოკოლი გამოიყენეთ. ეგეც უჭირთ არსებული ინფორმაცია, რომ სამედიცინო პერსონალმა
იმიტომ იდება ვებგვერდზე და იმიტომ ხარ შენ პედიატრი თუ ვიღაცა, ვისაც შეხება გაქვს ბავშვთან, რომ უნდა შენით განვითარდე და ახალ ინფორმაცია მიიღო, თუნდაც რო არ მოგაწოდეს, ხო, სამინისტრო თუ ვისაც ევალება ეს. პროფესიონალი თუ ხარ და ამაზე თუ გაქვს პრეტენზია. ეს სამედიცინო პერსონალს რაც შეეხება. იგივე პრობლემები მე თურმე ბაღში არის, სკოლაში არის, ყველა ნაბიჯზე, სადაც გიწევს ბავშვის ტარება. თქვენ უფრო ინტენსიურად იწევთ სკოლასთან შეხებას? ინტენსიურად არა, სექტემბრიდან დავიწყეთ სკოლაში სიარული საერთოდ. სამი წელს დაესვა ჩემს შვილს დიაგნოზი და იმის შემდეგ აი ყველანაირი გადამეტების გარეშე მგონია რომ აბსოლუტურად სხვა სამყაროში ვცხოვრობ. აი კარგად გამიგეთ და მგონია რომ რაღაცა საზოგადოება არ მარტო ჩემი შვილი, მეც განიყული ვარ, ანუ რომ ვიზრდებოდი აკადემიის წლის მანძილზე და ვიყავი ჩვეულებრივად ამონა რაღაცა ყველას მხრიდან, ან ნაწილი საზოგადოების მხრიდან სიბრალოს ვგრძნობ, ნაწილი საზოგადოებისგან მიუღებლობას და ასევე აგრესიას. რა თქმა უნდა, შედარებით ცოტა უკეთესი მდგომარეობა გვაქვს ისე ჩვენი დამსახურება, მაგრამ შენი შვილი ამბობთ არ ვიცი გახსოვთ თუ არა ეს საშინელი ფაქტის წინაშე დამაყენა, როდესაც საუბრობთ ის დისკრიმინაცია რა ქვია, ამას არ ვიცი, იმის ერთად ვფიქრობ, რომ აქ შეზღუდული შესაძლებლობა ითვლას ტრანსპორტში ქცევაზე საუბრობთ ზაღანია. ქცევის დარღვევა, როდესაც აქვს ბავშვს, მე მშობელი მომართავს, ვიცი რა არის ტრანსპორტში მიყვირეს, სამომაგდეს, მაიძულეს, რომ დამეტოვებინებდნენ, სულ ვიცახლები, იძახით, რომ ბავშვს აქვს რაიმე მდგომარეობა. ნებისმიერი ბავშვმა შეიძლება გამოთქვას პროტესტი, თქვათ ტრანსპორტში არის ძალიან ესეთი გადატვირთული შიგნი ადამიანებისგან და გზავნებისგან არამეირებული და ბავშვმა პროტესტი გამოთქვას და აი ამის შემდეგ დედა იწყებს ძალიან ბევრმა უკვე ისწავლა, რომ უნდა დაიცვას თავის შვილი, მაგრამ რაღაც პროცენტი მაინც რომ აი ჩემი შვილი ესეთი მდგომარეობის არის და მე იწყება ან სიბრალული, ან პირიქით ისევ დამოკიდებულება, რომ იცი რა შენი შვილი თუ არის გიჟი დასვის არ შეხა. ძალიან ბევრს უნდა თქვას, რომ აი რატო ლაპარაკობთ ამას, ეს ხო აი ვინ მოგმართავთ ესე, მე მაქვს ფაქტები, ამის ვიდეო სიუჟეტები არსებობს, სადაც ჩემს შვილს სკოლაში პედაგოგების ჯგუფი, ანუ მთლიანად სკოლის ალბათ 80% გამოსულები არიან და მე როდესაც გამოძიება დავიწყე რა შეემთხვა ჩემს შვილს და ძალიან ესე ვდიობიანად და გაწონასწორებული და პირიქით რამის ვეფერებოდი, რომ აეხსნათ რა დაემართა ჩემს შვილს, ჩემს მეხსიერებაში ეს სუდლაკად და ეჭვის ქვეშ არ დარჩენილიყო, რომ ჩემს შვილს უნდა გაეგრძელებინა ქვეყანაში ცხოვრება, მათი მხრიდან მოდიოდა ესეთი აგრესიული სიტყვები, რომ აი გიჟი არანორმალური, არ ვიცოდით თუ ეს ბავშვი ესეთი იყო, გახსოვს ალბათ. რომ არ მივიღებდით, ანუ უკვე ნიშნავს, რომ თუ ქცევა. მე იცით რა არის ჩემი შვილის აუტიზმის შემთხვევაში მდგომარეობა არ ეთხოვა ბავშვებს, რომ გონიათ თუ არიან უსტელები ან რა ვიცი, მათეს რა სისაძაბლის იძახიან და ანუ საზოგადოება არ არის. ამ მოცემულობით რა უნდა გაკეთდეს? აი სად იქნებოდა ყველაზე ეფექტიანი სამუშაოს გაკეთება? ან რა შეიძლება გაკეთდეს? კი ბატონო, მივიდეთ მაგ კითხვის პასუხამდე. რამდენიმე რაღაცის ფორმულირებას გავუკეთებ თუ დამეთანხმოთ, ან შეიძლება ვიდისკუსიოთ. პირველ რიგში მინდა რომ გამოვხმარო რა ძლია თქვა. მივიღეთ კანონი და არაფერი არ იცვლება. შეიძლება ეს პრობლემა არის, რომ ჩვენ ყველაფერს ველოდებით კანონისგან, თუმცა კანონსაც ვიტყვით რა საშუალებას გვაძლევს და ვეკეთებთ, მაგრამ როდესაც ჩვენ ვხვდებით სხვა ქვეყნებში, მაგალითად არასამთავრობოებს ან ომბუდსმენებს და ისინი მუშაობენ თქვა დისკრიმინაციის დადგენაზე. რას გვეუბნებიან, იცით რომ როდესაც რომელიმე ადამიანი ან ორგანიზაცია მეორე პირი რაიმე დისკრიმინაციას განახორციელებს, მე გვეხვეწება რომ მოდი მოვიგდეთ, არ გაამჟღავნოთ რომ მე ეს ჩავიდინე. ეს არის სირცხვილი.
ღმერთო ჩემო, როგორ დამემართა, რომ ეს გავაკეთე. აი ეს არის ზუსტად ის საზოგადოების ნაწილი, რაც ჩვენ შეგვიძლია და მე ვფიქრობ ძალიან გვაკლია. ანუ, როდესაც ჩვენთან ადამიანის დაცინვა, შერცხვენა, გარიყვა, სირცხვილი არ არის და მიუღებელი ქცევა არ არის და აი თავზარი არ გვეცემა, როდესაც ჩემს გვერდზე ავტობუსში ბავშვს აგდებენ, აი მან ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს საზოგადოებას რა, არ ვიცი ამას რა ქვია, მომწიფლობა ქვია თუ აი ძალიან რა ვიცი, არ ვიცი. საზოგადოებას გვაქვს ძალიან შეზღუდული ჩვენი შესაძლებლობა. აი მაგით დავიწყებდი. რა უნდა გავუბრუნდეთ ამ პასუხს? პირველ რიგში ვიტყვი, რომ კიდევ ერთ ამის უნდა გავხსნა ხაზი. აქ ლაპარაკი პროფესიონალებმაო არიციანო და ამიტომ აქვს სტიგმაო. რა მაინტერესებს ხა იგივე პროფესიონალს, მაგალითად სამედიცინო პროფესიონალს, რომ არ შეეძლოთ მაგალითად წნევის გაზომვა. ან ემსის გაკეთება. ჩვენ დავждებოდით შვიდად და დავალდებით, როდის ისწავლის ჩემს წნევის გაზომვას. სუსტად ისეთივე ცოდნაა წნევის გაზომვა, როგორც ის, რომ როდესაც მე მოვიყვან ბავშვს რაღაცა მდგომარეობით, შემდეგ შეგეძლო ამის გაკეთება და თუ არ შეგიძლია ამის გაკეთება, მაშინ არ ხარ ბავშვს, არ უნდა იმუშაო. ესეც შავ-თეთრი რეალობა არ უნდა. აი იმდენმა რამდენმაც არ იცის წნევის გაზომვა, ემსის გაკეთება და შეზღუდული შესაძლებლობა ბავშვის გასინჯვა. რაღაცა ჩემთვის ეს შავ-თეთრია. არ უნდა იმუშაოს. ძალიან მარტივი. ანალოგური ჩემთვის მასწავლებელმაც. თუ მან არ იცის როგორ უნდა იმუშაოს, მაშინ მან არ უნდა იმუშაოს. ანუ ცოტა მე მგონი სიმკვეთრე უნდა შემოვიტანა. კიდევ ერთ ნიუანსს გავუსვა ხას. მე მგონი ძალიან საინტერესო სტიგმის ფორმები ჩამოთვალა, მაგრამ კიდევ ძალიან ბევრია. და მე ვფიქრობ, რომ ცოტა ადრე შეიძლება დავიწყოთ. ეს არის სტიგმა ჩამოყალიბდება, მანამდე არის სტერეოტიპი და არასწორი ინფორმაცია. ჩვენ უნდა ვფიქრობ საზოგადოებამ უნდა კამპანია ვაწარმოოთ რის შესახებ იცით? აი ახლა მე რომ ვამბობ, ესეც ხომ არ არის სტიგმა. უნდა გკითხოთ, მითხარი, სტიგმა? არასწორად ვამბობ, შემისწორი. ანუ ბევრად უფრო მეტია და უნდა მოვახდინოთ ამის იდენტიფიცირება აუცილებლად. კიდევ ერთი რაც უნდა ხაზი გავუსვა. სტიგმა არ არის როგორ გითხრათ, უბრალო და ზიანს რომ არ დაყენებს ისეთი სიტყვა დავუსწრებელი. უვნებელი. სტიგმა არ არის უვნებელი. სტიგმა არის გაცილება მავნე, ვიდრე დღეს არის საქმე. მოდი ესე ვთქვათ, ყველა სტიგმის უკან, აი როდესაც იძახეს და საწყალი რაღაცა უშნო. ამის ქვეტექსტი არის, რახან ის არის საწყალი, ესე იგი მას უნდა შეეზღუდოს რაღაც უფლება. ეს არის ძალიან მავნე პროდუქტი. რო ჩაიკითხებით, აი მე შეგვიძლია ჩაიკითხო. ანუ აქ კარგი ბავშვები არ არიან, ანუ რა გარეთ უნდა გამოვიდნენ ეს კარგი ბავშვები თუ არც უნდა ისწავლონ არაფერი, თუ განათლება არ მიიღონ. ქვეტექსტი არის ძალიან დიდი მავნებლობა. ქვეტექსტი არის ის, რაც ჩვენთან კანონით აღჭურვილია. ყველას გვაცხადა. დისკრიმინაციის წინააღმდეგ კანონმდებლობა, რომელიც მივიღეთ 2 წლის წინ, პირდაპირ გვეუბნება ამოვწერე, რომ აკრძალულია ნებისმიერი ქმედება, რომელიც მიზნად ისახავს პირის იძულებას, წაქეზებას, ან ხელშეწყობას მესამე პირის მიმართ ამოქმედ გათვალისწინებულ დისკრიმინაციის განხორციელებას. ანუ სინამდვილეში, როდესაც ეს სტიგმას ესე ავახვავებთ და მოვუწოდებთ და ვავრცელებთ, ჩვენ კანონის ფარგლებში უკვე ხვდები და ერთი ნაბიჯი გვაქვს დისკრიმინაციამდე, რის შემდეგაც სასამართლოში აუცილებლად მივა საქმე. და სასამართლოში თუ მივა, იქ უკვე რა თქმა უნდა სანქციაც იქნება, ზიანის ანაზღაურება და ასე შემდეგ. ანუ განსხვავებული სწორედ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისგან სტიგმის გადამტები და არა აბსოლუტურად ტრანზიცია. და ძალიან მავნებელი, ძალიან საშიში და ერთი ნაბიჯია, რომ სასამართლოში გიჩვლებენ აი ამ ქმედების განხორციელების გამო. და დაუბრუნდეთ, ეხლა რა შეიძლება ბევრი რამე შეიძლება გავაკეთოთ, მაგრამ რა თქმა უნდა რეცეპტები არ არის, მაგრამ არის აღიარებული საერთაშორისო კამპანიები და ჩვენც უნდა გავითვალისწინოთ. ნუ პირველი ის რომ ჩვენ აქ სანამ დავიწყებთ საუბრობთ თავად ტერმინზე და ტერმინში გვაქვს პრობლემა და შეგვიძლია ეს გავშალოთ. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, როცა ვამბობთ, აქ არ გულისხმობთ ჩვენ შეზღუდულ უნარებს, ანუ შესაძლებლობის რომ ადამიანშია. არამედ გულისხმობთ იმ შესაძლებლობას, რომელიც გარემოში შეეზღუდა. ამიტომ მე მირჩევია ადამიანთან საუბრისას ვისაუბრო, რომ ეს ადამიანი მაგალითად ქორწინება შეზღუდულია, ან ტრანსპორტი, ან განათლება შეზღუდულია, ან საქმიანობა შეზღუდულია, ან დასაქმება შეზღუდულია.
ის არ არის უნდა შეზღუდული, მაგრამ ყველა სხვადასხვა გვაქვს და რა ვიცი, არ მგონია რომ ჩემი დასაქმების უნარი ვიღაცის დასაქმების უნარზე ვინ გაზომა, ხომ ერთად ეს ერთი. მეორე კლასიკური გადაჭრა ამ პრობლემის არის, რომ შეზღუდული შესაძლებლობა ჩვენი გაგებით არის მრავალფეროვნების ნაწილი. საერთოდ არ არსებობს ხაზი, რომლის იქითაც ვართ ან არ ვართ, ყველა ვართ განსხვავებული და არა მარტო შესაძლებლობით, არამედ, რა ვიცი, კანის ფერით, შეხედულებებით განსხვავებულები ვართ, ხო? თუ ეს არის მრავალფეროვნება, მაშინ მრავალფეროვნება არის მისაღები და ამიტომ ხაზი უნდა წავშალოთ ჩვენს და ვიღაცებს შორის. ყველა ვართ მრავალფეროვანი. და, რა ვიცი, ერთ ნიუანსს გავუსვა კიდე, სახელმწიფო სტრუქტურების ძალიან ცუდი მასტიმულირებელი როლი. ჩვენს ქვეყანაში ხო როგორ ხდება, უყურეთ, რატომ უწევთ შობლებს თვით სტიგმის გაძლიერება? იმისათვის, რომ შობელმა გაზარდოს მოლოდინები ბავშვის მიმართ, მას უნდა ქონდეს შესაძლებლობა გარემოში, ხო? ბავშვი ატარებს ბაღში, სკოლაში, ექიმთან, ასე შემდეგ. სახელმწიფო ეუბნება, რომ შენ ხომ ამბობ, რომ შენს შვილს არ აქვს ესეთი მძიმე მდგომარეობა, ხო? მაშინ მიიყვანე ჩვეულებრივ სკოლაში, ვინ დაგიშალა? ამას ჩვენ ვეძებთ ხოლმე თანასწორობის ხაფანს, როცა გეუბნება, რომ მიდი გადახდით, თუ მაგარი ხარ, გადახდით. აი ზუსტად ეს არის და შენ გაქვს ესეთი გამოსავალი, მე თუ ვიტყვი, რომ ჩემს შვილს ტრაგიკული არაფერი ჭირს, მაშინ აქ არ მომცემენ, მაშინ უნდა ვიწუწუნო. მომეცით ეს სერვისი, ესე მძიმე, ხვდებით ჩვენ სახელმწიფო გვიგიძგებს, რომ ვიწუწუნოთ. და უბრალოდ ეს კანონში მიწერა, იმისაც რომ სტატუსი მიიღოს ბავშვმა, ბავშვმა სიმპტომები უნდა გამოაჩინოს. შეტევა მოუვიდეს. რასაკეთებს შობელი, რომელსაც ფული ჭირდება? მედიკამენტს არ აძლევს ამ ბავშვს, რომ დამძიმდეს. ხვდებით როგორი არაადამიანურია ხო სისტემა? და ეს ჩანს მედიაში, ახალისებული არის ეს. კი, თუ ჩვენ კარგად ვიცოცხლებს მდგომარეობის იმისთვის, რომ რამე გვაჩუქონ, აი ესე თან დამცირებელი, ან ლოგიკურია და ნიშანია, როგორც ჩანს ეს მედიაში გახშირებული რეპორტაჟები ამ თემაზე, იმის რაზეც თქვენ საუბრობთ. კი, იმიტომ რომ რაც მეკუთვნის მე ის სერვისი, არ მაძლევ, როდესაც მე ღირსების განცდით ვიქცევი. შემე მაიძულებ რომ ღირსებას გადავაბიჯო და 200-ჯერ გითხრა, მომეცი სკოლა, ეს ძალიან ღირსების შემოახველია. აი აქ ხსნობს სახელმწიფოს გასწავლებას. ანა, დიდი მადლობა. არ მიყვე კითხვები. მოსმენა თუ რამდენი პრობლემა აქვს ჩვენ საზოგადოებას, რომ მე ნამდვილად მინდა თქვა, რომ ჩვენი საზოგადოება ვერ განვითარდება, თუ ის არ გაძლევს აი პრობლემას და არ გაძლევს იმ სტიგმას, რომელიც მის წევრებს აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების და ბავშვების მიმართ. შეუძლებელია ჩვენ ვთქვათ, მოლოდინი გქონდეს საზოგადოების პროგრესის და წინსვლის, რომლისკენაც ყველა მივიდვით, თუ ჩვენს გვერდით იგრებიან ადამიანები, რომელთა მიმართაც ჩვენ აი ესეთი სტიგმა გვექნება. და მე მინდა დავაზუსტო, ბატონმა იაგომ ახსენა, რომ არ გვაქვს რაოდენობრივი მონაცემები, ეს გვაქვს UNICEF-მა ჩაატარა რაოდენობრივი კვლევა და საზოგადოების 40%-ს აქვს სტიგმა, ანუ ნეგატიური დამოკიდებულება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების მიმართ და აი მას შემდგომ უკვე ჩვენ ბატონი იაგოსთან ერთად განახორციელებთ თვისობრივი კვლევა, რათა გამოვიგოთ თუ რა იდგა აი ამ 40%-ის მიღმა და ჩვენ აი სურათი რაც მივიღებთ, ასევე საკმაოდ მძიმეა, ხომ? აი ესეთი სტიგმა, ეს ნეგატიური დამოკიდებულებები აქვს საზოგადოების წევრებს და ჩვენ ახლა ამას ვისმენთ, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ამას თქვენ აწყდებით ყოველ ფეხის ნაბიჯზე და წარმოგვიდგენია, რამდენად მძიმე არის, როდესაც ეს პირადად შენ ეხება, შენ შვილს ეხება და ამას გრძნობ ნებისმიერ, ასე ვთქვათ, მომენტში, როდესაც თქვენ გიხდებათ საზოგადოებაში ცხოვრება. ეს ძალიან მძიმეა და ჩვენ UNICEF-ს მე მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, რაგებმილი გვაქვს საკომუნიკაციო კამპანიის განხორციელება, სწორედ რომელიც მიმართული იქნება საზოგადოებაში არსებული ნეგატიური დამოკიდებულების და სტიგმის წინააღმდეგ, ანუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართ არსებული სტიგმის წინააღმდეგ. ჩვენ ამ კამპანიის განხორციელებას ვგეგმავთ, დავიწყოთ უკვე დეკემბრიდან, იანვრიდან, ყველაზე გვიან და ჩვენ დიდი სურვილი იქნება, რომ თქვენც აქტიურად ჩაერთოთ ამ კამპანიის რამდენადაც უნებრივია თქვენ ხართ ის ადამიანები, რომლებიც განიცდით აი ამგვარ დამოკიდებულებას და ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით თუ შევძლებთ აი ამ სტიგმასთან ბრძოლას და თქვა ჩვენი მოლოდინი იქნება, რომ თქვა ახლა ეს
60% არ მგონია რომ დავიდეს ახლა ნულამდე ამ ერთი წელი განმავლობაში საკმაოდ რთული პროცესია და საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია და ეს არ ხორციელდება არც მხოლოდ ერთი კლიპის გადაღებით, არც მხოლოდ ერთი რაღაც ბუკლეტის დაბეჭდით, ჩვენ ნამდვილად წინააღმდეგი ვართ ამგვარი მიდგომებით, საჭირო იქნება ძალიან კომპლექსური სტრატეგიის შემუშავება და განხორციელება და აქ ჩართული უნდა იყოს აუცილებლად საზოგადოების სხვადასხვა ფენის წარმომადგენლები, ანუ კომპლექსური მიდგომა იქნება საჭირო. თქვენ ახსენეთ პრობლემები ჯანდაცვის სექტორში, განათლების სექტორში, საზოგადოებაში და აუცილებელი იქნება რომ ყველა მიმართულებით ერთობლივად განხორციელდეს გარკვეული ღონისძიებები იმისათვის რომ ამ ადამიანებმა შეძლონ დისკრიმინაციისა და თავისუფალ საზოგადოებაში ცხოვრება, ეს მათი უფლება და ჩვენ მოვალეობაა რომ შევქმნათ ასეთი გარემო და ასეთი საზოგადოება. ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი მადლობა ამ კვლევისთვის, რომელიც იძლევა ძალიან ბევრ საშუალებას იმისთვის, რომ შევინახოთ პრობლემები და ვეძებოთ სად არის გამოსავალი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ხართ და იბრძვით და არ ნებდებით. ანა, მადლობა იმისთვის, რომ ხედავთ ძალიან უნიკალური კუთხით ამ პრობლემას და ძალიან თვით კრიტიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე მარტო ყველაზე ძლიერი ესეთი ძალა, რომელიც რეალურად გორწმუნდება. მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით და კითხვები დასვით. უბრალოდ ალბათ შეჯამებით ვიზით უნდა ითქვას, რომ აქ არის ბრძოლა არა პრივილეგიებისთვის, არამედ თანასწორი დამოკიდებულებისთვის და ეს არის რაღაცნაირად ფაქტორი ამ პრობლემას. ძალიან მადლობა.